მე სევია ოლია ჭელიძე ვარ. ორი სახელი მქვია. 70 წლის მერე აქ ვცხოვრობ. ამ სახლში ვცხოვრობ ჩემი შვილიშვილი, შვილთაშვილები და ზალი და მე. აგი პრობლემა მოდიოდა აი მიწა რამოდენიმეჯერ ჩამოლაგდა, გადევიტანე, ჩამოლაგდა, კიდო მისე ვერაფერი ვერ მოუხერხდა. თან წყალიც მოყვებოდა იქიდან. და აი ფრთხელი რასტორივით შემოვიდოდა, შით შემოდიოდა, სილავდა პადვლებში. ცრიდა იმას კედელს შიგნით და შემოდიოდა. სახლი საშიშროებაში იყო და ჩვენ საშიშროებაში. დიდი რომ წამევიდეს და კაი და წამევიდა, აი გორი რა გაქვს? რა უნეჟენია გაქვს რომ არ წამოვა? მერე ზაფხულში გააკეთენ, აი რაც აგვისტო იყო თუ ივლისი, რაც აი თვე. მაშინებით მეიტანენ იმ ბეტონის მაშინებით და ჩაასხენ. ხო, მაის ხეებიც მერე მოგვიტანენ და გააყოლა ბაღანამ და დაარგო მაის ის დუუსენთი რეიკებიც მაგერმა მოგვიტანა. ხო და დუუსეთ რომ არ წაქცეულიყო, ახლა მაგასო გეიზარდა ხომ ყველა გეიხარა. ფესვი გაძრებაო ასე მიწაშიო, ამ კოდმეებზეო, ხო და დაიკავებსო ამ მიწასო, მაგარი ფესვები აქვო აგენს. ამასო და ეგებავო ამანა ჩიაკავოსო, რა ზოგი ამანო და ეგება გეშველონ რამეო და თუ გვეშველა აგერო არ ჩვენ და აგერა მაგერი.